Америка, აქ სხვადასხვა ეროვნებები, განსხვავებული კულტურები, განსხვავებული სამზარეულოები და რა თქმა უნდა განსხვავებული ღვინოებია. ამერიკის ორასლოვანმა მეღვინეობამ ბევრი ცვლილება განიცადა. დღეს ამერიკაში ვენახები 400,000 ჰექტარზეა გაშენებული. აქ ნახავ საუკეთესო ფრანგულ, იტალიურ, გერმანულ და ავსტრიულ ყურძნის ჯიშებს. თითქმის 2000 შტატში 8000-ზე მეტი საღვინე მეურნეობაა. თვალწარმტაცი ვენახები, მშვენიერების, ბუნების და ღვინის დამფასებელი ადამიანებისთვის საყვარელ ადგილად იქცა. მარნებში ექსკურსიებმა კი თავისი პოპულარობის ბუნების სიახში ტრადიციულ ბარბიქიუს თითქმის გაუსწრო. მხოლოდ ვირჯინიის შტატში 250-ზე მეტი მარანია და ყოველი მათგანი თავისებურად უნიკალურია. ეს საღვინე მეურნეობა იმ დროს დაარსდა, როცა დაახლოებით 30 წლის წინ ამერიკაში ღვინის კულტურის ნამდვილი ბუმი იყო. საღვინე ლეიკ ანა ვაინერი ბილ ჰეიდიგმა დაარსა. მისი პირველი ვაზი საფრანგეთიდან იყო. ასე დაიწყო ოჯახური ღვინის მეურნეობა, რომელსაც ახლა მისი შვილები ჯეფი და ერიკი აგრძელებენ. ლეიკ ანა ვაინერს კი შტატის გარეთაც ფართოდ იცნობენ. ჯეფი დარწმუნებულია, რომ ფრანგული ღვინის იდეალთან ახლოს მივა და ამაში არა მხოლოდ გამოცდილება, არამედ მეურნეობის ადგილმდებარეობაც ეხმარება. We started off with a grape that we thought we აკაური კლიმატი საფრანგეთის ბორდოს კლიმატს ძალიან ჰგავს. თავიდან სავინიონ ბლანკის გაშენება გადავწყვიტეთ. შემდეგ შარდანე და ვაზის სხვა ჯიშები დავამატეთ. ახლა 8 ჯიშის ვაზი გვაქვს. უნდა ითქვას, რომ საქმე კარგად მიდის. წარმოიდგინეთ ჩვენი გაოცება, როცა ჯეფმა გვიამბო, რომ ისეთ ღვინოს აყენებს, რომელსაც სხვა შტატებში ვერ ნახავ. ქართულ მარკაცეთელმა ორ სხვა ჯიშის ყურძენთან ერთად განსაკუთრებული ბუკეტის მქონე ღვინო შექმნა, Totally White. Unique because not many people from ეს ძალიან უჩვეულო ღვინოა. აქ მის შესახებ ბევრს არ სმენია. სამი სხვადასხვა ყურძნისგან კეთდება. დაჭაშნიკების დროს სტუმრებს მხოლოდ ორი ყურძნის სახელს ვუმხელთ და მესამის გამოცნობას ვთავაზობთ. გამოცნობის შემთხვევაში საჩუქრად ერთ ბოთლ ღვინოს მიიღებენ. თუმცა დღემდე ეს ვერავინ შეძლო. ამერიკელებისთვის ადვილი არ არის ასეთი რთული სახელის წარმოთქმა, რკაცითელი, მაგრამ ქართული ღვინის განუმეორებელი გემოს შეფასება არ უჭირთ. აქ ყველა სახეობა გავშინჭე, მათ შორის ქართულიც. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს საუკეთესო ღვინოა. სტუმრებს აქ საკუთარ ნაწარმზე ნაკლებ ყურადღებას არ უთმობენ. შეუძლიათ საათობით ესაუბრონ ღვინის დაყენების საკითხებზე და აუცილებლად დაჭაშნიკებასაც სთავაზობენ. ღვინოზე და ღვინის კულტურაზე საუბრები ასეთი დაწესებულებების ერთ-ერთი ამოცანაა და ჯეფი დარწმუნებულია, რომ საქმეს შესანიშნავად უძღვებიან, რადგან ამერიკელები ამ საქმეში უკვე ბევრად უკეთ ერკვევიან. 30 წლის წინ, როცა ეს ბიზნესი ახალი დაწყებული ჰქონდა, ჩვენი სტუმრები ყოველთვის იმ ღვინოს გვიკვეთავდნენ, რომლის შესახებაც ყველას გაგონილი ჰქონდა. შარდანე, კაბერნე, მათ სხვა ღვინოები არ იცოდნენ. ახლა ხალხი ღვინოში უკეთ ერკვევა, განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობა. აი, ღვინო მიყვარს, ამიტომ აქ ხშირად მოვდივარ. აქ არა მხოლოდ შესანიშნავი ღვინო, არამედ განსაცვიფრებელი ხედიცაა. ფიქრობ, რომ ღვინის კულტურა ამერიკაში სულ უფრო პოპულარული ხდება. ღვინის მეტი ბარი იხსნება და დეგუსტაციები ეწყობა. ღვინო ამერიკაში წლიდან წლამდე მართლაც უფრო პოპულარული ხდება და მისი მოხმარება იზრდება. მთავარი მიზეზი ის არის, რომ ხარისხიანი ღვინის მწარმოებლები ბევრ შტატში არიან. სტატისტიკის თანახმად, მხოლოდ გასულ წელს ამერიკელებმა 29 მილიონი დეკალიტრი ღვინო მიირთვეს. ამ დეკალიტრებში ლეიკ ანა ვაინერის რკაცითელი სახინუსხა.